ხაზი გაუსვა, რომ ევროპის საბჭო და ევროპის ადამიანის უფლებათა სასამართლო მნიშვნელოვან როლს ასრულებენ რეგიონში. Როგორც ცნობილია, მოსკოვის მიერ 2014 წელს ყირიმის ოკუპაციის შემდეგ ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეაში რუსეთის დელეგაციას ხმა ჩამოერთვა. Ეს საპასუხოდაც რუსეთმა უარი თქვა 33 მილიონი ევროს ზონების საწევროს შეტანაზე. ხოლო ამის პარალელურად 2016 წლიდან შეწყვიტა ხსენებულ ორგანიზაციის შეკრებებზე დელეგაციის გაგზავნა. Საბოლოო სახელმწიფო აეროპორტების თვითმმართველობის გენერალურმა დირექტორატმა მიმდინარე წლის 4 თვის საჰაერო მგზავრობის ანგარიში გამოაქვეყნა და მისი მიხედვით ამ პერიოდში 47 მილიონზე მეტი მგზავრს მოემსახურნა და აქედან 32.5 მილიონი ქვეყნის შიდა რეისებზე მოდის, ხოლო 24.5 მილიონი კი უცხოურ ფრენებზე. ამავე ანგარიში შიდა რეისების რაოდენობამ 247.000-ს გადააჭარბა, ხოლო უცხოურმა რეისებმა 158.000-ს მიაღწია. რუსეთს 58.000-ი სატრანზიტო ფრენად დაემატა და მთლიანობაში ამ 4 თვეში 5.5 მეტი საჰაერო ფრენა განხორციელდა. გამოიშვირეს ახალი ამბები. Радио Мсвенова, გადაცემას თურქული პრესის მოკლე მიმოხილვით განმარტოთ. მიმოხილვას ვიწყებთ გაზეთ საბაჰის რომელშიც ვითხოვთ. პრეზიდენტის პრეზიდენტიდან მიღებული ინფორმაცია ფალესტინის სახელმწიფო მეთაურმა, კატარის შეიხმა და სხვა ქვეყნების ლიდერებმა პრეზიდენტ რეჩეპ ტაიპ